გამარჯობა. ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეთ რაგბის მოყვარულებისთვის და დღეს თქვენთან ერთად ვართ მე, ლუკა და სერგო და ვისაუბრებთ სხვადასხვა სარეგბო თემებზე, როგორიც არის შავი ლომი, სამხრეთის ფალავნობა, ჩვენი დიდი 10 და ლეგიონერები. შავლობით დავიწყოთ. პორტუგალიაში ვითავაშეთ მეორე მატჩი. კი ბატონო. მოუგეთ ძალიან დაბაჯერებლად. 14-28 მოუგეთ. კი და ნუ ახსა შევისაი ალბათ შავლობის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო პირველი ტაიმი იყო. უბრალოდ ერთ-ერთი საუკეთესო ტაიმი იყო ჩვენი პირველი ტაიმი და ალბათ მეორე ტაიმი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შავლობის ისტორიაში. დაგეთანხმები და კოქრელის დაგეთანხმო. ხო, ნუ ესე რადიკალურად გასხვავებული ტაიმები, რატო ვითავაშეთ სიმართლე გითხრათ ძალიან საფრთხელია. არ ვიცი, ანუ თან პირველ ტაიმში 5 ლელო დავდეთ. მათ შორის მოვლით ბევრი და ასე შემდეგ და ალბათ რა იყო, იცი რა, ეს რო გავედით და მე მოტივაცია დავკარგეთ თუ რაღაც, ალბათ მაგის ბრალი შეიძლება იყოს ერთადერთი, იმიტომ რომ თან ნუ პორტუგალია არის რა ის გუნდი, რომელიც ბოლომდე იბრძვის და ხამ თამაშიც დაიწყო ბრძოლა და ალბათ მათაც უნდა მეცეს საკადრესი დამსხურება რა, თორე ეს კონკრეტულად მეც მე ვერ ავხსნი რატო იყო მეორე ტაიმი ასეთი ცუდი, იმიტომ რომ მეორე ტაიმში რეალურად შეიძლება გვაჯობეს კიდეც რა სანგარეში და ანგარიში გვაჯობეს, ვაგეში თუ ეჭორი ჯობეს მაგრამ ხო თუ თამაშიდან ხო ბუთი მაგათ უფრო გონათ და ჩვენ და ურაცხელი შეცნობები თუ არაფერი აღარ გიქნია დასაწყისში დადო პერადიზებლელო ხო ჩკარაგა შეიძლება თქვილად ვიყავით ეს ხო და მე მაგათმა ორი ლელო დაგვიდეს და ვეღარაფერი ვეღარ გავაკეთეთ. Ну თვითონ თამაშზე რა შეიძლება ითქვას რომ აუტები არისო, კარგი. ბევრი შეცდომა გქონდა აუტებში და პირველ ტაიმში მართლა ისეთი ტემპი შევთავაზეთ ლუშიტანოს, რომ ძალიან გაუჭირდა ჩვენთან შებრძოლება და ანუ თან მოლშიც ვერ დაგვიდგნენ და ძალიან დიდი ოპერაცია ქონდა ბერ კომპონენტში. შასი არისო შეტევაშიც ბურთი როცა ქონდათ პირდაპირ კლავდით და შეტევაშიც ახლა კარგად ვითამაშეთ. საფათ უტერდით შეჭვავდით კიდევაც და მოგეთ გამოიყეთ ეს ბოლები. დიდი უპირატესობა იყო და ხდა თუ ხო, რანუ მეორე ტაიმში ალბათ რაღაცა რაღაც პერიოდი იყო, რომ თავის თამაშში ცოტა შეგვიყოლეს ეს რაღაცა ამოგდება ჩქარა გაქცევა და რაღაცები როიციან რა. და მე ისე რაღაცა კონტაქტები ქონდა მაგარი, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა შევყევით ალბათ თავის თამაშში. პირველ ტაიმში იმას ვიტყვი, რომ მაინც პერიოდიზე უკეთესად გეზავდა რა, ანუ ფერად კარგი. ნუ ხოროშულე? კი, რა თქმა უნდა, შედარება არაო. ესეც რა თქმა უნდა, აი საქმე, მაგრამ თან ახსა შევისაი, რომ პორტუგალიელები კარგი გელოვთი ყველა ბევრი იყო ისეთი ვიცი პორტუგალიის ნაკრებში თამაშობ მე სოფლიო ალტონი და ასე შემდეგ ლიბა რა ვიცი ბევრი ლეგიონერების გარდა ყველა იყო თითქმის ხო ანუ სოფლიო და თამაშები ხალხი და რა ვიცი ხა აფრიკას დაძვის იყო ისე იყო ანუ კარგი გუნდით იყო და ხა რა შეუულია იმ გუნდით იყო და ხა პორტუგალიაში მეტი кайფო თამაშები არ ყავთ ნუ ძალიან მარტივად თუ პირველ ტაიმში თუ შევაფასებთ თითქოს უნდა იყოს რა მომატებული მაგარი და ნახოთ ხა არა უნდა ნახოთ ეგეც არ ვიცი ვიტყოდო ხა თბილისში რო ჩავულენ ესპანელები რო ჩავულენ ხა შაბათს რა უნდა გაიგო ახლა იქ? ვერ გავიგებთ სანამ ჩელენჯის ტურნირი არ მოვარა. ხო, თქვათ ბოთამაშეებზე, გაბოცის ახებს და არ შევეხებით. უფრო ვილაპარაკოთ ალბათ ვის ახალია, ხო? შვაგირაძე არის კარგად შეთამაშე. ანუ როგორ აიცი თავდაჯერებულია. კი, მუტაევს ბურთს იღებს. ხო, არეთობა რომ რაღაცა სიტყვაზე შვაგირაძის არც ახალგაზრული გამოულია და ესეთი მაგალ დონე თამაშები არა, მაგალ დონე რა, შევეს მაგალ დონე არა, უბრალოდ საერთაშორისო დონე არა, უბრალოდ უცხო გუნდებთან მაგას გამოსლება არა. ძალიან თავდაჯერებული იყო, შეგვიძლია ითამაშა, აქტიურობს, ანუ ერთვება იქიდან აქედან. მე მაინტერესებს უფრო ეს ცენტრის თამაში, მაგრამ რთულია შეფასება რამდენად. კარგი, რთული არ არის. ძალიან მარტივი შეცდომა. რას გეუბნები, იცი? სულ რა კარგად თამაშან, მაინც ვერ შევაფასებდი რა. ხო, და მithmetes სულაც რო ითამაშეს, მithmetes საუნდა შეაფასო. ის ლელო რა დაგვიდეს პორტუგალიელებმა, ფეხითო შეაცურეს. ხო. კახოიძე მიყვებოდა. კახოიძე მიყვებოდა, ხო, ვერ დაახლა. როგორც კი შეაცურეს, კახოიძე იყო ნახოთ დაბიჯი ნახოთ წინ. აი 100% დაწუნებული ვიყავი, რომ ეს პორტუგალიელი დაასწრებდა. 100% დაწუნებული ვიყავი. იმიტომ რომ ესეთი ისა რა მოხერხება არის ნულზე რა ჩვენ ცენტრებში რა. მოხერხების დატავალი არ არსებობს რა. იმობეში რომ დაგეპაუზებია და სიტყვაზე რო იყოს შეძები რა ფსოდი გააკეთე, კარფსოს გავაკეთებდი, რომ იქ გვეჭველი დადებდა რა. უკვე და დაასწრებდა პორტუგალიელი. 100% ვიცოდი და დაასრო კიდევაც. პორტუგალიის მეორე ლელო იყო საოცრება რა. ანუ ძალიან მაგარი ლელო დაგვიდეს, რომ დაიჭირეს ბურთი, წამოიღეს და ნუ ერთი მიყოლა, მეორე მიყოლა, ერთი ისეთი მაგარი ოფლოუდი გააკეთა, ტიპა ჩვენი კაცის უკნინდა, რომ საერთოდ ვერ დავინახე იქიდა ბურთი როგორ ამოვარდა და ეს მოხერხებულობა და ეს ხაში გააქვთა, ხაში მაგარ პრობლემებს გვქონდა ინდიაში, მაგრამ ნუ კონტაქტებში, შეჯგუფებებში იმ ხელა ოპერატესობა ქონდა მოლში იმდენად წავლეკეთ, რომ აი არ ვიცი რა, გადაუარეთ და აშკარად ეს ჩვენი ყველაზე კაი მეთოდი იყო. 12, 13, 15 რაღაც უკეთეს და ითამაშო. ხო, ცირე კიდეს არ ქონდა მე ნამდვილად. არა, ცირე კიდეს არ ქონდა უკვე, გავიდა უკვე წეიცად ახლა რომ ვიძახეთ არ ქონდა გაითამაშიო. ბიჭი მოდის და ჩერდება რა, უნდა დაეჯახოს, კი არ ფეთქდება.
იმას აკეთებს რა, ანუ პაუზას აკეთებს, რაც ეთიოჯი ფექტი დაწესაც პაუზა გააკეთა, ანუ საფუძველშივე არასწორად თამაშობს. ხوარი რომ შეცდომა დაუში სხვა არის. პრობლემა აქვს რა, ანუ ხა ესე არ გამოვა ხა, იქ მაგალოდეზე ლაპარაკი ზედმეტია რა. იღებს და იღებს ამ შანსებს, ორდებდე უნდა გაგძლოს ესე. ანუ უნდა დაგეტყოს რა, ანუ ხა არ შეიძლება. ხო, შალომში დეში მომატება უნდა დაგეტყოს, იმდა ბოლო. ხო, ხა 1000 აკეთებს ხა ბურს, მაინც იღებს ასე ისე და რაღაცა, ნუ იდარჩულებს ასე თქვა, მაგრამ ეს გამავწოებელი არაფერი არ აქვს. მაშინ როგორია მეცი თუ შე გამავწოებელი თქვი რომელი არ ხარ? მაშინ უნდა იყო ძალიან მაგარი ფექტის დამტყმელი ან რაღაცა, ხოქვდები ძალიან სტაბილური. ხო, ჰაერში ძალიან სტაბილური. ბოჭვა უნდა კონდეს ძალიან კარგი. ხო, რაღაცი რა ბოჭვაში, თუ ბოჭვაში ხშირად გიდახავს რომ მორიდებია ბოჭვას. თუ სიტყვაზე არ ხარ შე მაგარი ბოჭავი რაღაცა, მაგარი ფექტის დამტყმელი, მაშინ წაბგები უნდა იყო, რაღაც უნდა იყო. ყველაფერში საშუალო მოთავაშეს ჯობს რაღაცა ორ სამთვისებაში ძლიერი როა და სიტყვაზე ორ სამთვისებაში სუსტი, აი ესეთ მოთავაშე ჯობს ყველაფერში საშუალოს. ესე არ გამბოვა და ხო, სხვა ახალი მოთამაშეების თე არანორ მოხსენდება. მესამე ხაზი გამოსული იდგა. მეორე ხაზი ჩაჩაინძეც ახალს ვერ დაარქმევა ხა ნაკრების მოთამაშე არის. ხო, ხუროშილო ვერ ითამაშებ იდოვიც კარგად. ხო, ცუდს მე თამაშდა ვერ ვიტყოდი, თქვა ცუდად ითამაშ თქო ვერ ვიტყოდი. ხო, კარგად როა ითამაშა, როგორ ითამაშა. და საშუალო ნორმალურად. საშუალო დროი ალუ არა არა. ვერ ცუდად ითამაშა. სხვა ესეთ მოთამაშე ახალი სიმართლე თქვა დიდად არ მოხსენდება. ნუ ხო, და ცხო მე ხი იყო სიდა ორი. ხო, მარა ცოტა ხანი შემოვიდა. ხო, არ ქაოსი იყო, რა სრული რაღაცა, რა ვიცი, სასწავლებელი თოდუა ვიცი ტიპასი გაუშვა მეთქი. ხო, ნუ რა ვიცი ხა, იმედია, ნუ იმედს დავიტოვებ, რომ ჩემი აზრით ხა, მერას დავიდახე პირველ ტაიმში რაც იყო, აშკარად მოვატებული მოქონდეს რა და პირველ ტაიმი იყო ძალიან კაი, ნუ მოლში და სიჩქარე ისეთ ტემპში უტევდით, რომ პორტუგალიის შეუძლებელი იყო და მოლში, ნუ მოლში რო პორტუგალიის დავჩაგრავდით, ეგ არის ყოფთულად წარმოსადგენი. ო, არც პორტუგალიას და ლუში ტანავს. ვერ ვიტყოდი. აჰო, შეიძლება ფინცებში. და ტემპი იყო მართლა გასაკვირი რა. რაც თამაშს მე აღნიშნა იმ მოთამაშემაც, ჩვენ მოთამაშემაც და ჩვენ მოთამაშემაც ნაკლებად, ჩვენ მოთამაშემაც იმ კაპიტანმაც არის ის, რომ კონტაქტებში და ჯანში იყო იმ ხალ ოპერატესობა, რომ ძალიან რთულია მათთან თამაშიო. რაც ჩვენც თქვით, ანუ ეგრე არის. აქ ეს ოდნა უკეთეს გუნდი იყო ვიდრე ბერიანსი, მაგრამ მაინც არ არის დონე, რაც თანას ჩვენ გასწორება გვინდა რა, იმიტომ რომ ჩელენჯი დონე გვინდა ვითამაშო და ეს ან პარტივი არა ხო, ეს გუნდი როა ჩვენი შავილობი, დამიჯერე როა თამაშო. ზეცაში 15 თამაში, 15 თამაში თქვა თუაც უარსი. ამ შემოგვიწეს დაბიჯერ მაგა პროგრესს დადებეთ. იმიტომ რომ ჩანს რა რომ დაბიჯერ ჩვენ შეგვილია რა რაგბის თამაში. მაგ 200-ზე არ არსებობს ეხა. აქ რაღაცა ვარჯიშები დებითი პირველ სეზონში მოუგეს იმას რა ქვია, სკარლეტს მოუგეს გასვლაზე. და გლოსტერს მოუგეს ლამის სახში. ხო, ანუ სკარლეტსთან იყო კარგი საშუალო გუნდი იყო გამოსული ეხა. მაგდათ ვიღაცები, მაგრამ მაინც საბრძოლო გუნდი იყო. საბრძოლო გუნდი თუ აი მცირე როტაცია რასაც ქვია, რამდენი მოთამაშე აკლდა. ნუ სკარლეტს ხა როგორ გეტყვი, ადონეზი გიდა დაკრიბე, გიდა შავილობი. ანუ უკვე იდონეზია რომ პიერ ერთი და წამყოდი ყვებს, ესე იგი, ტიერეთის სუს გუნდებს და ტიერეთის ეს გუნდებს, რომელსაც ცუდი დრო უდგათ. აი მაგათი დამარცხება შეგვიძლია. ხო, ნუ ხე ზებრე, სკარლეცი. არა, ზებრის დაიბაზე ლაპარაკი. ბედა დაბიჯერე, ბედეტონი რო ჩამოიყვა, ნუ მიასკნებია ჩვენები ჩოლებიოთ. ანუ აი თბილისში ალბათ URC-ს ნახევარ გუნდებს ებზოთან თამაშებენ რა. იქ ხან ვიღაცა გუნდთან. შეიძლება კონოთინე მათთანაც, იმიტომ ეგენი ხშირად ატრიალებენ შემადგენლობებს და შესაძლებელი იქნება, რომ გავუმარჯოთ სახში ხა. თქვა გასვლაზე კონოთი ბეროდ უფრო ძლიერია ვიდრე ჩვენ თასახში რო ეთამაშთ. აი ეგეც ხობები იქნება რა. ნუ ხა აფრიკელებმა შეიძლება აქ ისეთ გუნდი ჩამოგიყვანოს საერთოდ, რომ ხო გააჩნია ბევრი ფაქტორია, მაგრამ უზოვად შეუძლია უცაბი 4 თავის მოგება URC-ზე დაუსვლა. კი, როგორც ზებრე წლები არის ეგრე ან უკეთ ვიქნები თავისუფლად ხო? კი, მიდი, დაწვევა ზებრეს ვაჯობებთ 100% დაწვებული. ხო, მოკლედ, ნუ ეს არის უშუალოდ ეხა გვაქვს მათთან თამაში და ბილეთები იყიდება, შეგიძლიათ მოგზანდეთ, მაგრამ სავარაუდოდ იგივე შედეგით და მე იგივე გვექნება ზუსტად სალაპარაკო, რაც წინა ორ პოდკასტში ხო? არა, მე არც მაგაზე არ ვსვაფირებს. არ მგონია დიდად რამე შეიცვალოს, ხო? ხო, თბილისში, რა ვიცი ხა, ის გუდი სასაცილოა, რა ვიცი ხა. კაი ბიჭები არიან, მაგრამ არიან ბავშვები ხა და არასერიოზულია ხა ჩვენ და თამაში. კაი, გადავიდეთ სამხრეთში, სადაც პატარა სენსაცია დაფიქსირდა, იმიტომ რომ არგენტინა მოუგო სამხრეთ აფრიკას 28-28 და უნდა აღინიშნოს, რომ ეს იყო არგენტინის ისტორიაში პირველად მოხდა, როდესაც არგენტინამ დაამარცხა სამი ერის გუნდები: ავსტრალია, აფრიკა და ზელანდია ერთ წელს. და ეს არგენტინის გარდა მხოლოდ ორ გუნდს აქვს გაკეთებული: ირლანდიას და ინგლისს. ანუ ძალიან ისეთი დიდი მიღწევაა რა. ანუ ამის მერე უკვე რაღაცა ტურნირს თუ მოიგებს, ანუ ეს მეც ვეღარაფერს ვერ გააკეთებს ეს მიღწევის დონეზე და მართლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ეგალას არგენტინის. მაგ მიღწევა და მაინც ის აღნიშნოთ, რომ ევროპა გუნდებს მაინც არიზეოთ საშუალება, რომ ყოველ წელს სამივე ეთამაშოთ. ხო, ეგ ფაქტორი აღნიშნოთ. ხო, კი, მართალია, ახსნიშნია. და ნუ თემა ის არის, რომ თამაში დაიწყო ისე, რომ აფრიკ
ამერიკამ დადო ძალიან მარტივი ლელოები, ხო? განსაკუთრებით პირველი, როდესაც სრულიად მოიშალა არგენტინის ხაზის დაცვა, იქ ფასი როგორ შეძურა და დადო იქ იმ ხელა ხრელი კარის წინ, როგორ დადო არგენტინამ საერთოდ რო ხდები და მეორეშიც რაღაცა ერთ-ორი კონტაქტის მერე ძალიან მარტივად შევიდა, კრელი იყო მგონი. ესეთი დასაწყის მერე თან ჯარემა გაიტანა 0-17 იყო და აი აქედან დაიწყო არგენტინის თამაში დაბრუნება და საინტერესო დამთხოვა ისე რომ ავსტრალიას რო გადაუარა, ხო, ზუსტად მაშინაც 17 ქულით აგებდა და რაღაცა ორი დიდი კამბექი დადო რა. ასევე იყო საბრაგეთის აგებთანაც მოგებულ თამაში, ესე აგებდნენ თავიდან, ესე რომ რაღაც ეს ვაქვთ რა, ცუდად იწყებენ, თან რაც შეთქვი ზუსტად ესეა, რაცა თვითონ მარტივლებს ადებიებენ და მეორე უკვე ისე უტევენ რომ მე ვიფიქრე რომ წალეკავს აფრიკა თქო რა, ანუ თან ისეთ დროს უყურე მე მთლიან თამაშს რომ ვიცოდი უკვე ანგარიშ და ვერ დავიჯერე იმ პირველ რაღაც 15 წუთში რომ როგორ უნდა მოუგოს, იმიტომ რომ გარღვია და მე ხა აფრიკა რა, ესე არ დაგადებინებს ლელოებს და მე ისე შევადაროთ რა ხილავს ხოობა, ხო აფრიკა ალბათ არის ისტორიულ მაქსიმუმზეა, ხო და რა ხილავს ხოობა, ზელანდიოსა მაგარი გუდი იყო და აფრიკა როცა მაგარი გუდია, შედარება არა ხა, ხო ნუ ისე ზელანდია დაუმარცხებელი იყო რა, ხო აი სულ სხვა რაგბი დაუმარცხებელი არა, აი რაგბი იყო აი სულ სხვა დონეს თამაშობდა, ალბათ რაიც აქვს ხარვეზები, ვერ ვიტყვი ჰაბგუძე რო რაღაცა ყველა დროის ახლოსაც არ არის რა, ბევრი ხარვეზია თუ უბრალოდ ისე დაეთხო რომ რაღაცებში გაუბართლოთ და არც ისე კარგი პერიოდი აქვს ზელანდიას, მაგრამ ნუ ეს სხვაობა არის, აი რა სხვაობა იყო ზელანდიას ალბათ ისტორიაში ყველა ცუდი პერიოდი აქვს და იქ თუნდაც ბოლო თამაში მოვიგოთ აფრიკაში თავისუფლად შეგოდო კი რო შეეგდო იმას გასატანი ჯარიმა რა თქმა უნდა ხარებს წიდა და აცილა დამიჯერე როცა პირიქით იყო იქ მინიმუმ 30-40 კუბას უგებდა ზელანდია აფრიკას სახში როცა აფრიკა ცუდღეში იყო და ზელანდია კარტღეში ხო გეთანხმები და ნუ არგენტინის დამთამაშდერი იყო მე რა მონაკვეთი იყო როდესაც ყვეთელება რათია იყო და აი უკვე ეგდონია აქ არგენტინას და ეკლასია ხო ესეთი ოპერაცია კარგად გამოიყენეს და აფრიკას მაგ მომენტში ორი ლელო დაუდეს და იყო რომ რაღაც სისხლი იგზნეს და შეუტიეს და ერთი მომენტი იყო რომ ჯარიმა კარში არ დაარტყეს და აუჩი გადაეტანეს და მე ექნა მოლის და დესიდია შლელ ესეთ მომენტები ამ თამაშში კარგად დაიჭირეს და კარგად იგზნეს მაგრამ მე მეორე ტაიმში უფრო სულ სხვა აფრიკა გამოვიდა პირველ ტაიმში მგონი სულ 7 ლელო დაიდო თუ არ ვცდები თუ სადღაც ეგრე 7 და მე უკვე მეორე ტაიმში მგონი საერთოდ აღარ დადებულა ლელო იმიტომ რომ აფრიკა უკვე ძალიან სხვანაირი აფრიკა გამოვიდა აგრესიული აფრიკა გამოვიდა და აი კონტაქტებზე და დაჭეჭყვაზე და ჩააჭირა თამაშს და ჩაკეტა და უკვე ეს აფრიკა იყო რომელსაც უფრო შეჩეულები ვართ და რეალურად საკმაოდ ახლოსაც იყვნენ ამ თამაშის მოგებული გამოაცალა ლიბოკუბა ის ჯარიმა გასატანი იყო ხა არ იყო ერთული ჯარიმა ხო რეალურად რა რა თქმა უნდა ნუ გაუბართლად ზელანდიას და არ გაუბართლად ხო მაგრამ ნუ აფრიკას ხშირად უმართლებს ხოლმე ხოლმე ამ სოფლიოს ეგრე მოიგეს ანუ მაგრამ მე მაინც იმას ვლაწვები რომ სამჯერ თუ გიმართლებს არა არა გავართლება არა შევთხოვ გავართლებით არ მოუგიათ დავდოთ კი ზელდის პილოში არა და ერთ. ანუ მანამდე პლეიოფები წუგულის ხომ ხომ ხთან 3-1 ქულით მოგება. ხო თუ ინგლისთან შემა იქ გოლი ჯარიმაზე გაუგოთ. ხო თითქოს შემთხვევითობა, მაგრამ სამჯერ არ ხდება რა შემთხვევითობით არაფერი. არა არა, მაგათ აუთის ხასიათი რომ ასეთი ტიპები არიან, ეს თქო ტყილა არბიტის მაგათთან თუ იღბალს დავარქვით მაგას. კაი, ნუ მეორე თამაში მოიგო ზელანდია ავსტრალიაში. მას დარვით 31 მოიგო ზელანდიამ და სხვა შორის ეგეც თითქოს ისე წავიდა რომ წალეკავს ზელანდია და პირველ ტაიმ ძალიან კაი საყურებელი თამაში იყო ლელოები აქ ტიკით და ნუ ავსტრალიამ ცოტა გამოაჩინა ის რომ რაღაცა შეუულია თამაში და რაც შეტევა და ლელოების დადება რაც ვიცოდით რეალურად რა მაგრამ მიუხედავად იმისა რომ აი ზელანდია ბევრი ლელო დადო ის რაც თავიდან ვიფიქრე რომ ეს ეკოლელის ინსტინქტი ნელა ისე ამუშავეს თქო რა მაგრამ მაინც ბევრი მომენტი გაანიავა ზელანდიისთვის რა აი რაც სკოტბარეტმა რაღაცა მეტოქეს მიცა პასი მანკეზი მერც სამჯერ ცუდი პასი გააკეთა ის ეკოლელის ინსტინქტი რა ზელანდიას შვევია რომ ყველაფერს ასრულებს და იყო ეგეც ზელანდია აღარ არის და იდო ბაკეზი ნუ რა ვიცი ჭირია მაგათი წყევლა რა რო ბაკეზის უწია ზელანდიის ნაკრებში თავში რა რაღაცებს ქნის და რაღაცა მაგრამ ბაკეზის გეტყვი რა არის იცი ბაკეზის რა ნაკრებში თავში რა ვიცი შოტლანდიაში აღარათი თავშიებდა შოტლანდიაში ფინალსელ ჩვენ რა თავში არა 10-ზე არა კაცო 15-ზე 100-ზე 10-ზე რა ვიცი 10-ზე იმაში წარო თავშიებდა აიაშიც კიდე ნუ ის იყო რომ ზელანდიამ ძალიან ბევრი ბურთი დაკარგა რაგში, ანუ ამოუღლეთ ავსტრალიამ და ეგ მეუცნაურა, იმიტომ ხა ზელანდიას ეგეც არ არის დამახასიათებელი. ყველაზე კაი გუნდებს ყველაზე კაი რაკი აქვთ ხოლმე როგორც წესი რა. ისე ვერ გახდები კაი გუნდი და ამხელა წუნი ზელანდიისთვის რაგშიც რაღაცა არ არის რა, კაის ნიშანი და უკვე ფალონობაზე ნახეთ რომ სკორტროგებს დიდი. ხო, არაფერია ისა პირველი წელი ხო როგორც ოდისთვის ვერ მოიგეს, არ აუშავს, არ ყავთ რა გუნდს, როდესაც ყავს 1-1 ვარსკვლავი. ხო, ეხა ძელია. სავია? ხო. ხო
ვიყოთ ახლა. ამ თამაშს სხვა შეიძლება ამ მომწოდა კლარკი, კარგად ითამაშა. ვარსკვლავს ალბათ ვერ დაუძახებ, მაგრამ თამაში საკმაოდ კარგი იყო. იმის თქმა მინდა ამ თამაშზე აუცილებლად რომ ჯეიმს სლიპერი გახდა ავსტრალიის ყველაზე მეტი კეპის ფლობელი მოთამაშე და მას 140 კეპი აქვს უკვე გადაასწო გრეგანს და ძალიან დიდი მიღწევაა და აგერ შენ მიერ ნახსენები ვარსკვლავისავია გახდა ყველაზე მეტი ლელოს ფლობელი მორკენალი შავების ისტორიაში და გადაასწო ლეგენდარულ მაკოს და ასევე გორგოძეს უნიკო შემახსენა. რომელიც მართლა ლეგენდარულია და იმ ყველა ზელანდიის არის რა ქვია სული და გული იყო რა. ხო და ავსტრალიას ნუ ეთყობა ძალიან უკვე შმიტის ხელი, იმიტომ რომ ეს ერთი ლელო რომელიც დადეს აუტიდან, ეგ იყო ძალიან კარგად შესწავლილი და შესრულებული მომენტი, ანუ გრასას power play-ს ეძახიან რა, ანუ გადააცილა იმ მომენტში როგორც კი აუტსილდებოდა ბურთი, ხუთი ავსტრალიელი მოთამაშე იყო დაგეზილი და ალბათ შესწავლილი ჰქონდათ რომ იმ ზონაში ზელანდია ორ ხტომელს წევდა ჰაერში და აქტიურად უტევდა აუტს და ისეთი კომბინაცია დახატეს რომ მე დეგრუც უნდა გაკიდებოდა მესამე ხაზელს და ძალიან მარტივად და კარგად შეასრულეს ეს ყველაფერი და იმედია რაღაცა თავის ხელს დაატყობს საბოლოოდ რა შმიტი და კონკურენტუნარიან გუნდს ჩამოყალიბებს. ხო გადავიდეთ დიდაცე, მოკლედ შევხოთ, კარგი თამაშია, გასაკუთრებით კარგი თამაშს თავაზობს აია, რომელიც ახალი ჩემპიონის მიუხედავად იმისა, რომ გადახალისდეთ ძალიან ბევრი უთამაშე ყავთ ა ლიგიდან, ახალგაზრდა ახალი სახე, მაინც ძალიან კარგად თამაშობენ. ყველაზე საახობრიო თამაშობს რა. 24-17 მოუგეს ყაზბექს და ამ თამაშზე იმას ვეთქვი რომ ისე შედაბჭილობა დამრჩა რომ თითქოს რაღაცა ლიდერი გუნდების დაპირისპირება იყო, იმიტომ რომ ეს სწორი ჭიდილი იყო და თან ისე თამაში იყო სადაც დაცვა თითქოს ჯობდა შეტევას და ლელოები უფრო დაიდო მოვლით, კარგი ჩათრები და გადაკიდებით როდესაც ყუთელი ქონდა და აი რაღაც ეგეთ თამაშს წავიდა ამ ესე ბევრი გაჭერები და არეულის არ ყოფილა პირიქით ორივე გუნდი საკმაოდ დაალაგებულ თამაშს თამაშობდა უბრალოდ აი ეს ეს აქვს წელსაც გამოყოლილი მენტალობა ჩემპიონის და რთული თამაში იყო პირველიც რომელიც მოიგეს თითელი ბარეთ და ეს რთული თამაში მოიგეს და ეს ხა არ არის ესეთ თამაშების მოგება მარტივი და დაგეთახმები რომ რამდენიმე ახალ კეთ და მოთამაშე ძალიან კარგად ჩანს თუნდაც იგივე 9 ნომერი რომელიც ეხა შემომჩნიე მე უცი კარგი ბიჭია ანუ რა ბევრი ანუ ის 6 ნომერია ის 2005-ადია 1 ნომერი 2005-ადი ყავთ მოგეთ ძალიან ბევრი ახალგაზრდა აბოციანებ საძემ ისეთი მოთამაშები რომელიც ეს თქვა ბისთვის დაცნობია რა თავის თავად ახეს ყველა წელს ახასიათებს რომ ხო ალიგაში ხო თვითონ იყო და ხო და ის დუბაი მოთამაშეებს რომელსაც იცნობს კარგად და რა ვიცი ხა სეზონი დაიწყეს ძალიან კარგად. ერთი პრობლემა ხა ის არის რომ ეს დიდი ახალგაზრდაა რომ ცოტა რაღაც მომენტებში ჩაში უჭირთ თორე. ხა ახ შეტევაში თებაში დაფრი ძალიან სწრაფად თამაშობენ. აი ნებსაც ეს თათხოვი აქვს რომ ბრისტოლის სტილი მოწოდაო და სტილოს რომ დადერგოს ეს სტილი. დანერგოს ბრისტოლის სტილი. ხო ნუ კიდე ისე კლავ ძალიან კარგი იყო მეტრეველი და მომწონს ეს ბიჭი. დიდი იმედი მაქვს რომ ნაკრებში გამოიძახებინა ეს თუ გააგრძელა როგორც მინიმუმ ერთად თაზე თუ არა ნოემბერში და ყაზბეგიდან იმნაძე იყო საინტერესო მოთამაშე. როგორც ვიცი მას წინა თამაშებიც კარგად აქვს ნათამაშები, იმიტომ რომ მის ქულები და სტატისტიკა ვნახე და ბიჭებმა შეაქეს და მე ხა ეს ნახე პირველ თამაშს და თან პატარა არის გონი 2001-იანი, 3-იანი, ხო 3-იანი და 10 ნომერი ვით თამაშობს რაღაცა გუნდს რა თამაშებს რაღაც ეგ შეტყდება ხო საინტერესო მოთამაშე მე რო შავილომისის უყო დავაკვირდებოდი რა თან 7 კაცას თამაშობს ეგეც ეთყობა და იმედია მოუმატებს იმიტომ რომ ხა 10 ნომერებზე განებირებულები ნამდვილად არ ვართ და ვიქნებ მოხდეს ის მოთამაშე რომელიც აი შავილომის შეიძლება დაწინაურდეს რა მომავალში ხო ზოგადად ჩემპიონსაც შეეხება თუ ლიდერობენ აი და არის კუთაიზური გუნდები აი ხა ამშაბათ კვირა შესვლა იქნება და შემდეგ კვირას ახდება დიდი ათი გადავიდეთ ლეგენდერებს. ხო, ლეგენდერებს აჩელებაა თქვას, ზოგადად ჩავაფასებ, იმიტომ რომ ლეგენდერების თამაში ხო მე ბევრი არ მინახავს, ალაგ-ალაგ უყურე თამაშებს და გარკვეული მომენტები ვნახე. ძალიან კარგი ტური ქონდა ახალაძეს, რომელმაც ორი ლელო დადო და მასე ის შეიძლება ითქვას, რომ ეხა გადავიდა კლერმონში და ჩაჯდა რა როტაციის მეორე ბურჯადარი ხა რეალურად, იმიტომ რომ პირველი თამაში კამზე დაიწყო და ეხა ძირითადში დაიწყო პირველი თამაში და ესე კარგად გამოიყენა რა ეს შანსი. ორი ლელო დადო, განსაკუთრებით მეორე იყო. კარგი ბურჯისთვის აი 5 მეტრიანში აქტიურად და კარგად თამაშობს. ორივე ვაის ვიზალებით და ორივე. ხო და შესაძლებელი არის აშკარად იმიტომ რომ დიდი მედი მაქვს ესა გააგზელებს იმიტომ რომ კოკროსის მოწონს და ნაკრებში ათამაშებს ხშირად და შეიძლება ხშირად ვნახოთ ის როგორც ჩვენ. ხო ნუ კოკროს ფაქტობრივად პირველობრივად ყავდა ესე თქვა ეს ორი და რატო გამოსაოფირო აი სა თავი რას გვაკდა ხო ბოლო წლები რომ ესეთი ტიპი ვიც 5 მეტრიანში ვიარტყავს რაღაც ესე გადაუგლის და იმედია ხრივ გაიხსნება რა ვიდა რა ეგეთი ტიპის მოთამაშეები. ხო ნუ ზოგადად იმის თქმა შეიძლება რომ კარგი
ბევრი პერიოდი უდგათ ჩვენ ლეგიონერებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თამაშობს. ხა ლიონში ნინია შომა შვანგერაძე მითამაშა, შვანგერაძეც ახალი გადასულია და ისიც თავიდანვე ჩაჯდა და საკმაოდ ნორმალური თამაში ჰქონდა. შემდეგ ტურსახში უკვე ბოსაგებ თამაში ძირითადში იწყებს კი. 7-ზე არის თუ? 7-ზე ვეგუდ. Ну, ნინიაშოს ცოტა კომიკური შეცდომა ჰქონდა ერთი, რომელიც ლოს ფასად დაუჯდა და შეიძლება განამწყვეტეს კი იყო, მაგრამ განამწყვეტი არ იყო, მაგრამ ითამაშა. მეორე მხარეს ძალიან ბევრი საფრთხე შეუქმნა ვანს და ერთი ლელობის ნამსახურება იყო და ძალიან ბევრიც გაჭრა ხაზი რა. Ну, ნინიაშოს ჩვევი ესეთი რისკი და ხან უმართლებს, ხან არა და უფრო მართლობს ვიდრე არა. ამიტომ იმედი აპატიებ ამ შეცდომას. და ზოგადად მათ გარდა ანუ სხვა მოთამაშეები ძალიან ბევრ თამაშობენ, ანუ კუნთელია სტაბილურად თამაშობს, მართალი ანტონიოს ტრავმა აქვს, მაგრამ ყველა თამაში თამაშა. კიდე ის ზიბაში არგეთის აკრებში კიდე ერთი კონკურენტი. სკლავი? ხო, მართალია, მაგრამ ნუ თამაშობს კარკაძე ჯაფარიძე სტაბილურად ჩანა შემადგენლობაში და გოგი ჩაშულიც სულ თამაშობს. სუძირითაჩი არის ყველა თამაში და გორგაძე თამაშობს. გორგაძე, ხო, გორგაძე ისე მოსაგებ თამაშობს და სას დასვენებელი ასვენებს. ხო, ველუ ეგრეა. ეგ სხვა ჩვენ ჩვენ ზამიშოვანია რომ გორგაძე არ გადატვირთონ, იმიტომ რომ ის ჩვენც რაღაცა ზამიშოვანი თამაშია და საღიდაც დაიუტრა და ძალაგდი დაიწყო. თუმცა იმედი აქვს რომ დაბრუნდება ოდაკებს თამაშებისთვის. ხო. მარა ის რაღაც მხრივ დაიწერა ნებაში არ იქნება. არა, არა. აქვს იმედი. მეც იმედი მაქვს დაბრუნდება, იმიტომ რომ მართლა საცოლო ფორმაში. ეს ესეთ კარგ ფორმაში საღენაძე არ ყოფილა. ცალსახად ვიძახი. ტოპ 14-ის თამაშების გარდა კიდე იმას გამოვყო. პროდეორშიც, ანუ ჩვენ მოთამაშეები ძალიან ბევრს თამაშობენ. სამი ძირითადი თამაშა ზედიზე ჩველიძემ 90 წუთი და საკმაოდ კარგად აქტიურად თამაშობს პანდერაშვილი და იაშაღაშვილი მესამე ხაზში. საკმაოდ ბევრს თამაშობენ და ესე ჩვენთვის კაია. და ნუ 9-ები და 10-ები ყო თედოვჟანდაძე და ალანია დოასკაც სუზილი ხოლო აქტიური თამაშები აქვთ და ესე თუ გაგრძელდება ჯალაღონიაც და ხო და პაპონაშვილიც საკმაოდ ხშირად ჩანს, რომელიც უკვე ჩვენთვის ისეთი იმდენად ცოტა მოთამაშე ყოს მოპოზიციებზე ჩვენთვის მნიშვნელოვანია რა და სხვა მოთამაშების თამაშობენ რა თქმა უნდა, მაგრამ ამათ გამოყოფა მინდა, იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი მოთამაშები არიან აკრების კუთხით, ვინც ხშირად თამაშობს და ან ვინც რაღაცა ისეთ პოზიციებზე არის, ვინც კუჭერს. რა თქმა უნდა, რომ აბდელი ბორაგმი აბდელი სხვა პოზიციის და ახლა პრაქტიკით არ კულია. ანუ დავასახელე ალბათ რაღაცა 1/3 და კიდე დანარჩენების ბევრს თამაშობენ რა და თან მნიშვნელოვანია ისე რომ სხვა პოზიციებიც ყველა პოზიცია თითქმის 9 არის 10-ია 13-ია მეორე ხაზია, ყვაჭებია და მრავალფეროვნება. ანუ ძალიან ცოტა მოთამაშე ესეთვისაც თამაშები არა აქვს რა. ვერთის და ფრანსეში პეტრეშვილი რომელიც ახალ ხანს გადასულია და პატარაა. ხო ჯერ არ ვიცი ჟიფი აქვს თუ არა, მაგრამ გონია იყო. ხო და ნუ აი 1-2 გამონაკლისის გარდა მართლა კარგი წელი აქვს ჩვენ იმას და ყოჭა ჟორას, იმიტომ რომ კარგად უმუშავია და კარგად დაასაქმეს მოთამაშეები გუნდებში რა. ხო, ექსელშიც საკვე გამოუჩნდა ადრე ბატონო. აი, იდოდეზე გათავხედა რომ უკვე ბურჯებს აღარ აქცევს ყურადღებას. ადრე ბატონო როდებდა ხოლმე ბატონო ბურჯებზე ხდა იფოები. ნუ სხვა არ იყო და ეხლა კიდე იმის აღნიშნა მინდა რომ აფციორს ქონდა დებიუტი, მიულოცავთ მას დებიუტს და ნუ დაიწყო ის რა ქვია URC პრემიერ ლიგა, ნუ ჩემპიონშიპი, სამწუხაროდ ვერ მივაქცია ყურადღება ამ შაბათ კვირას, მაგრამ იმედია უკვე ფალონობას დასრულდება და სხვა ჩვენს ბოლო ტურში მე შენარჩუნებულია მანდ ინტრიგა რა, ნუ ხარამხელა ინტრიგა რთული სატკველია, იმიტომ ბონუსი უნდა მოუგოს არგენტინამ ისე რომ თან უგეში ვერა იყოს, მაგრამ მაინც რო არის ეგ რაღაცა ინტრიგა, კაია რა. ხო იქ ლიბოკი დააყენა მაინც ერასმუსთან ისე და შეხვდა მაგის გამო ბიდის ახლა დიდი კაბათი აფრიკაში. ხო მაგრამ მაგრამ დაიცვა სხვა შორის რომ მე მას ვენდობი რაღაც კარგად გეზავს და მისი კარებში დარტყმაო ჩვენი სამუშაოა და არა მარტო ლიბოკისო და ეგეთი მიდგომა ცელისგან მიყვარს რა ყოველთვის რომ თვითონ რაღაცა იღებს თავის თავზე რა. ხო ნუ ლიბოკი თასბავდა ინგლისს ვერ მოუგებდა და ხო ფიტოში. ხო მაგეთომა შეცვალეს პირველ ტაიმში. სოფლიოსაც ვერ მოუგებდა ლიბოკით. მაგეთომა შეცვალეს პირველ ტაიმში. ხო შაბათს 18:30-ზე ავჭალაში მოვდით უყუროთ გულშევატკივროთ. ხო ჩვენ ვიქნებით ადრე მივა. კარგი ავიდეა. ხო ეს არის რა არი, ანუ ამაზე კაი რაგბი არ გვექნება ნოემბრამდე, ნუ ეს ორი თამაში იქნება შემდეგ ნოემბერში იქნება ტონგა, ერთი თამაში გვექნება დეკემბერში იქნება მერე. ხო და ანუ ცოტა თამაში გვაქვს და რაც გვაქვს მაგეთვის ამუნოთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით სხვა არ ჩანს და დაუკმაყოფილდეთ, ასე ვთქვათ, რაც ჩანს იმით. ხო, ეს ხო კარგად ზანდებოდეთ და ნუ ფალნობასაც უყუროთ ერთად.